მოგესალმებით, ჩემო YouTube არხის მსმენელებო და მაყურებლებო. ესა ეს არხი მიშოს მოცულები. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ახალი წელი. და ამ ვიდეოს თემა არაფერი არ იქნება, უბრალოდ და განახოთ პატარა ბაჭიები. იქ არიან. კარგად ჩაგახელებთ. უკვე ჭამენ. აი. ეხლა ერთ სახლს გამოვიყვან და კარგად განახებთ. ესე იყიდება, რა თქმა უნდა, ოღონდ ესე ერთ ორ კვირაში დაიწყება ამეების გაყიდვა. პატარა ბაჭიების. ე? ნომერი აღწერაში იქნება, დავტოვებ ნომერს. და შემეხმიანეთ თუ ვინმეს გნებავთ ესეთი პატარა საყვარელი ბაჭია, უკვე მიირთმევენ მეორე დღეა რაც კარგად ჭამენ უკვე. ქერსაც ჭამენ, გრანულსაც და წყალსაც, ნელა ყველაფერი უკვე. არის ოთხი ცალი, ორი ცალი არის, ერთი ცალი არის შავი შეფერილობით ჭრელი, ერთი არის სულ შავი, არანაირი თეთრი, ერთი არის კრემისფერი შეფერილობით კოპლებით და მეორე არის ნაცრისფერი შეფერილობა, ისიც კოპლებით. და აქედან იყიდება უკვე მოზრდილი ბაჭიები. ახლა გამოვიყვან ეხლა. აი ესეთი ულამაზესი ბაჭი ეხლა აქეთ. ცოტა სინათლეზე გამოვიყვანო. ესეთი ულამაზესი ფერის ბაჭია. ეს არ გადავა ამ კურდღლის ფერში, აი. ამის ფერში არ გადავა, ეს დაჯდა თავის ფერზე უკვე. კაი მოზრდილია და დაჯდა თავის ფერზე. აი, ესენიც იყიდებიან. ფასი ძვირი არ არის ამისი, დამირეკეთ და შემეხმიანეთ. ნომერი აღწერაში იქნება წერილს თქვი. ესეთი შავიც ყავს ესეთი. ჩავსვავ. კარგით მეგობრებო. დღეისთვის სულ ეს იყო. და ესენი იყიდებიან, როგორც ვთქვი. ნომერი აღწერაში იქნება. ნახვამდის.